ხომა ხელისუფლება უნდა აღიაროს, ზელენსკიმ უნდა აღიაროს, რომელიც აცხადებს, რომ ოფიციალურად აქ განცხადებული, რომ ომის შემდგომი უკრაინა აღარ იქნება უკრაინა, იქნება დიდი ისრაელიო. ახლა ბევრჯერ ამას გამეორებული, ბევრ ტელემაყურებელს არჯერ ამას, ზელენსკი ამას როგორ ითხოვდაო და გეუბნებით, ამოვბეჭდე, სურათი გადაუღე ამ განცხადებას და ტელეფონში მიდევს და ვინც არის ურსმუნო თომა და მეუბნება, რომ ზელენსკი არ იტყოდაო, ჩაურთავ და ვაჩვენებ. არა ეს ტყუილი იქნება, ფეიკი იქნებაო. არა და მთელმა მსოფლიომ, მსოფლიოს ყველა საინფორმაციო სააგენტომ გადასცა ზელენსკის განცხადება. ომის შემდგომი უკრაინა, აღარ იქნება, იქნება დიდი ისრაელიო. და ეს ადამიანი არის თავისი ერის გამყიდველი, თუმცა უკრაინელი არ არის. არც ეთნიკურად, არც მართლმადიდებელი არის სარწმუნოებით, მაგრამ ებრაელი ხალხის შემარცხვენელიც არის. ვერ ვიტყვი, რომ ის კარგი ებრაელია. შემარცხვენელია თავისი ერის. და საიდან მოიყვანეს, საიდან დასვეს, საიდან გამოჩხრიკეს, ეშმაკმა იცის. ის სლუგა ნაროდა რო გადაიღეს ფილმი, ის გადაიღეს, იგივე ახტა რაც იქ იყო. რა რუკაზე რო არის, რომ აიო ესო უკრაინის ისაო, ესაო ტერიტორიები რო დანაწევრებულია ფაქტორად. აი ეგ არის ყველაფერი, უბრალოდ ეხა საავტორო უფლებას დარღვევა გამოგვივა, თორე აი ეგ ნაწყვეტი მინდა ხოლმე გაუშვა, თორე მე მთელ გადაცემას დაბლოკავე. იქ რუკასთან დგას ზელენსკი და უეუნება თავისი ერთ-ერთი მრჩევი, აი აჩვენებს რუკას, არც ერთი ტერიტორია რომელიც არის უკრაინის აღარ არის უკრაინის შემადგენლობაში, ყველა არის დაკარგული რა. და არის თუ არა ესეთი ადამიანი ერის მოღალატე? არა მარტო ერის მოღალატეა, ევროპის მოღალატეა. ევროპას ანგრევს. უკრაინელი ლტოლვილები გიყვირთ? საგარეო საქმეთა მინისტრები, გამოვიდნენ ანტისამთავრობო აქციაზე. ეს რას ნიშნავს, იცი ძვირფასო მეგობრებო? ეს ნიშნავს ამერიკელები კაპიტოლიუმში რო შეიჭრნენ ტრამპის გაყალბებული არჩევნების გამო, ჩვენი ელჩი ან ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი რო გასულიყო და იქ კაპიტოლიუმში შემჭრელების გვერდით დამდგარიყო და ეთქვა, რომ რა უბედურება ხდება აქ, რა გაყალბება ხდება და გამოსულიყო ამერიკის მთავრობის საწინააღმდეგოდ. ხო, წარმოუდგენლად მიგაჩნიათ? აი ესეთი წარმოუდგენელი საქმე გააკეთა იმ ლანდსბერგის იყო თუ ვინ იყო, ვარდებით ხელში, გამოვიდა და თქვა, რომ ეხლაო თქვენი გამოსვლაო არისო ვარდების რევოლუციის სულისკვეთებაო. გესმით? ვარდების რევოლუცია, რომელმაც დაღუპა საქართველო, დააქცია საქართველო, ვარდები დაიკავა და ვარდებით გამოვიდა აქციაზე. ამაზე მეტი თავხედობა, ამაზე მეტი მკრეხელობა და ამაზე მეტი დაუნახაობა გაგიგიათ? და დაუნახაობას რატო ვახსენებ, ეხლავე გეტყვით. როდესაც ეროვნული მოძრაობა აღზევდა, პირველი ხმა ამოიღეს ლიტველებმა და ლიტველებს გვერდით დაუდგა საქართველოს მაშინდელი, ჯერ არაფორმალური ხელისუფლება, მერე ოფიციალური ხელისუფლება, ზვიად გამსახურდია სახით და საბჭოების ყრილობა რო იყო საბჭოთა კავშირის, ყველგან ლიტველების გვერდით ვიდექი და როგორც ჩვენ ეროვნულ თვით გამორკვევას ვიცავდით, ასევე ყოველ გამოსვლაზე ჩვენი დეპუტაცია აჟღერებდა, რომ ბალტიისპირეთი უნდა იყოს დამოუკიდებელი. ყველანაირად გამოიყენეს საქართველო და როდესაც გახდნენ უკვე დამოუკიდებლები, დაიწყეს საქართველოს ტრობა.